მოგესალმები ჩემს შემდეგ სტუმარს ლევან ნიკოლეიშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში. მადლობა ბატონ ლევან, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მინდა გკითხოთ იმ საერთო ფონზე, რაც ზოგადად არის ქვეყანაში. საელჩოების ასეთი აქტიურობა, აი ესე ქარდებით დემონსტრირება საკუთარი პოზიციის, მაღალი დონის შეხვედრების აკრძალვის თემასთან დაკავშირებით განცხადებების კეთება, ჰერჩინსკის განცხადებას უგულისხმობ, რაზე მიანიშნებს თქვენთვის ეს ყველაფერი? როგორ ფიქრობთ და რა განვითარება შეიძლება ჰქონდეს ამ ყველაფერს, ვინაიდან ამას ხედავს ამომრჩეველი და ელექტორატი? ეს არის ზემოქმედების ერთ-ერთი მძლავრი ინსტრუმენტი. ეს არის ერთგვარი ილუსტრაცია იმისა, რასაც ადრეც ვიძახოთ ჩვენ, რომ ამ ადამიანების გარკვეულ დაჯგუფებას უცხოელებს გულისხმობ თავისთავად ხადიან, თორე აბსოლუტები არიან ეს ოპოზიციური პარტიები და რადიკალური არასამთავრობები. ნამდვილად არსულს, რომ აქ ჩატარდეს არჩევნები ნორმალურად, დემოკრატიულად, ისე როგორც წესი და რიგია, და ქართულმა ხალხმა გამოხატოს ნება და მიცეს ხმა იმას, ვინც მათ უნდათ, ხო? ეს ხდება იმის გამო, რომ მათ ვერ შეძლეს რამოდენიმე სხვადასხვა მცდელობების მიუხედავად, რომ ხელისუფლება შეცვლილიყო და შეცვლილიყო და ყოფილიყო ისეთ ხელისუფლება, რომელიც მონამორჩილი ხდებოდა მათთვის. მათ არ მოწონთ ეს ხელისუფლება ბევრი მიზეზიდან გამომდინარე. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი გახლავთ, რომ ვერ მოხერხდა საქართველოს ომში ჩართვა. მეორე მიზეზი გახლავთ, რომ ჩვენ ავიციეთ ჩვენი იდენტობიდან, ჩვენი ტრადიციიდან, კულტურიდან, ნებავთ ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე ის გზა, რომელიც ჩვენ მიგვაჩნია სწორედ და თუნდაც ოჯახური ღირებულების დაცვა, თუნდაც ახალგაზრდების დაცვა იგივე ლგბტ პროპაგანდისაგან და ასე შემდეგ. მათთვის ეს გახდა ერთგვარი სერიოზული მიზეზი, რომ მათ ეს ხელისუფლება არ მოწონს. ეხლა ერთია, რომ არ მოწონს, და მეორე არის, რომ ამას როგორ ფიქრობ შე, რომ მოახერხო და შეცვალო? უკვე აშკარად ხდება ჩარევა საარჩევნო პროცესში, აგიტაციაში მონაწილეობა ხდება დაფინანსება ამ ჯგუფების, და ყველაზე მთავარი ის არის, რომ ამით ისინი ჩვენ გვეუბნება, რომ ჩვენ არ გვაინტერესებს თქვენ როგორ არჩევნებს ჩაატარებთ, ჩვენ მაინც უნდა მივიღოთ ის, რაც ჩვენ გვჭირდება, და ის არის მონამორჩილი ხელისუფლება. მაგრამ აქ არის მთავარი დიდი შეცდომა, რასაც ისინი უშვებენ, რომ მათ როგორ ჩანს კიდევ ვერ გაითვალისწინეს ეს, ვისთან აქვს საქმე. მე ამას ორ ნაწილად გამოყოფდი, თუმცა ერთმთლიანობაც არის ძალიან პრინციპული ხელისუფლება და საზოგადოება, რომელსაც უნდა ის გააკეთოს, რაც მას წარმოუდგენია სწორედ თავისი ქვეყნის. ბატონ ლევან, აქვე ჩაგეკითხებით, აი ნახეთ საკუთარი არჩევანი როგორ უნდა დაიცვას მაგალითად ამომრჩეველმა? აი დაანონსებული არეულობის მცდელობა, პრევენციის რა საშუალებები არსებობს ამ მხრივ? ბევრი საშუალება არსებობს. ერთი თავარი არის, რომ დიდი აქტიურობა, რომ დაფიქსირდეს აზრი, რომ რა გვინდა ჩვენ და რისკენ მივისწრაფით. მეორე არის, რომ შესაბამისმა სახელმწიფო სტრუქტურებმა მაქსიმალურად და მკაცრად უნდა აღასრულონ კანონი, ანუ ყველა ვარიანტში, ესე იგი, თუ კი იქნება რამე არეულობის მცდელობა, რაღაცა ისეთი უკანონო ქმედებების მცდელობა, უნდა იყოს აღკვეთილი კანონის ფაქტებში, თავისთავად ცხადია და არავიზე მორიდება არ არის საჭირო ამ შემთხვევაში. და მესამე, რომ ჩვენ ყველას უნდა ვაჩვენოთ, რომ ვართ დამოუკიდებელი ქვეყანა და ვართ სუვერენული ქვეყანა, და ესე ადვილად ჩვენზე კარნახის პოლიტიკის განხორციელება ვერანაირად ვერ მოხერხდება. აქ კიდევ არის ერთი მთავარი რამ, რომ ძალიან ბევრი ადამიანმა უკვე მიხვდა, რომ აი ეს ევროკავშირით მანიპულირება და შანტაჟი არ იძლევა უკვე იმ შედეგებს, ვინაიდან ხალხი თვალნათებ ხედავს, რომ ეს ყოფილა ყალბი, პოსტულატი, როცა ჩვენ გვეუბნებიან და გვკვირდებიან იმას, რასაც თქვა კვირდებიან იგივე უკრაინას და მოლდოვას. და ხო უკრაინა რა დღეში არის და როგორ მდგომარეობაშია, და ამადვილად ეუბნებიან, რომ უკრაინა თითქოს და ნაბიჯი წინარე ევროკავშირისგან, ეს ხო სისულელე არის. ეს როგორ შეიძლება, რომ ესეთი რაღაცა შესთავაზო თქვა ქვეყანას, რომელსაც შენ თქვა თუნდაც პარტნიორს ეძახი? როგორ შეიძლება, რომ არ გაითვალისწინო თუნდაც მთელი სერიოზულობით ვიძახი, რომ ჩვენი საქართველოს სტრატეგიულ გეოგრაფიული მნიშვნელობა და აესე მოეპყრა შენ ჭკუაზე, როგორც შენ მოგინდება. ეს არ გამოვა ხა ისტორიულად, ამის ბევრი მცდელობა ქონია სხვადასხვა სახელმწიფოებს და ყოველთვის გაუძელი ჩვენ ამას და ამ შემთხვევაშიც გაუძლებთ. მაგრამ კიდევ ერთხელ, ამისთვის არის ერთიანობა საჭირო, ხელისუფლების, საზოგადოების კონსულტაცია და კანონის მთელი სიმკაცრით მოქცევა იმ ადამიანებზე, რომლებიც თუ გააპირებენ და ზღვარს გადავლენ. მე ხა ერთი უბრალო რამ მინდა ნატა შეგახსენოთ, რომ იმ ადამიანებსაც ეხება ეს და იმედია, რომ ვიღაცა მაინც მიიღებს ყურად და თუ არ მიიღებს, ისე და ისევ კანონთან იქნება მასაკვე. გავიხსენოთ,
ახალგაზრდა კაცი თორსტე ბუბუტეიშვილი არის გვარად, რომელიც ახლა არის დაპატიმრებული და კანონის მიხედვით მას 7 წლიანი ციხე ემუქრება, ხო ისე არა? და ეხლა იძახის ეს ადამიანი, რომ მას ვაშაძე მიუთითა და უთხრა, რომ ის შენ ისროლე ყვა და ჩვენ აგერა ვარ და ეხლა აღმოჩნდა, რომ ვაშაძე მისი დამცველი არის, უფრო მეტიც იძახის, რომ ეს საერთოდ არ უცნობ ამ პირობას და ესეთი ადამიანები ბევრი იქნებიან და თქვილან უდაელოდებიან ვიღაც რადიკალების მუხარას და ნურც ფულზე გაიყიდებიან თუ კი ესეთი იქნება. ბატონო, აი ყველაზე მთავარი კიდევ და კიდევ ქვეყნის ინტერესები. აი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე გეკითხებით, არსებობს სივრცე ურთიერთობის გადატვირთვის, მაგალითად, როგორ ფიქრობთ საერთაშორისო სტრატეგიულ პარტნიორებს? არსებობს და კი ბატონო, ეხლა ჩვენ შევხედოთ რა სიტუაცია მთლიან სოფლიოში, ხო, დაძაბულების კერები არის და ასე შემდეგ, მაგრამ მე ვარ უფრო ვნახოთ, რომ ვინ არის ერთ-ერთი მთავარი მოქმედი და აქტორი, ვისაც შეუძლია ამ საკითხების სხვადასხვანაირად მოგვარება. ეს არის შეერთებული შტატები, ხო? ეხლა შეერთებულ შტატებთან ჩვენ გვაქვს პარტნიორული ურთიერთობა და ვფიქრობთ, რომ ამ ურთიერთობების აი ეს რაღაცა ბზარები, რაც გაჩნდა სამწუხაროდ ამ ადმინისტრაციის, აი დღევანდელი მოქმედი ადმინისტრაციის პირობებში შესაძლებელია, რომ ეს ყველაფერი დაალაგდეს და მოგვარდეს და ამის საფუძველზე მე მაძლევს ისევ და ისევ ერთ-ერთი მათი კანდიდატის მრავალი განცხადება, რომ ის ფიქრობს, როგორ უნდა დაასრულოს ომი, ვთქვათ, უკრაინა-რუსეთს შორის, როგორ უნდა დასცენ მოლაპარაკების მაგიდას და მხარეები, როგორ შეიძლება რომ დაალაგდეს ყველაფერი ისე, რომ ქვეყნება თავის-თავს მიხედონ და ამადროულად თანასწორ უფლებიანი პარტნიორობა განახორციელონ ერთმანეთთან მიმართებაში. ტრამპის მოსვლის შემთხვევაში მე ღმადა ვარ დარწმუნებული, რომ ბევრი რამ შეიცვლება და ბევრი რამ ასევე იქნება გამოძიების საკითხი თვითონ შეერთებულ შტატებში იმ მოდით ესე ვიტყვით ჩინოვნიკების თუ მაღალი თანამდებობის პირების, რომლებმაც სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ მე ამას, რომ სერიოზული ბზარი შეიტანეს ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებში. ტრამპი ყველაფერს უყურებს შეიძლება ერთას განსაკუთრებით რაციონალურად და მას ხა თვითონ შიდა პოლიტიკაში უამრავი შეხვედრების მიუხედავად თვითონ უკვე იმდენი პრობლემის წინაშე დგას თვითონ ეს სახელმწიფო და ყველაფერს თავი დავანებოთ, ხომ ესე ადვილი არ არის და იმ ადამიანებმა, რომლებიც ესეთ პოლიტიკას აწარმოებენ, არა მარტო საქართველოსთან მიმართებაში, ხომ კარგად უნდა დაფიქრდნენ, რომ ურთიერთობები უნდა გაგრძელდეს და ამ ზარების გამჩენებს ალბათ თვითონ ამერიკელები მაღალი თანამდებობის პირებსაც მათ შორის მოთხოვენ სერიოზულ პასუხებს, ვინაიდან ჩვენ ვხედავთ ბევრ განცხადებებს, ისეთ განცხადებებს, რომლებიც არ არის კმაყოფილებას არ გამოთქვავენ იმ პოლიტიკის მიმართ. აქ საქართველოსი არ არის ლაპარაკი, თვითონ ამერიკელ სენატორებზე და კონგრესმენებზე ლაპარაკი, ვისაც არ მოწონთ დღევანდელი პოლიტიკა, რაც იქ ხორციელდება. ძალიან დიდი მადლობა ამით დაგემშვიდობებით.